ხელოვნურ ჩასახვებზე შესაძლოა აკრძალვები დაწესდეს. შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტში უკვე შეტანილია. ცვლილებების ინიციატორი ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე განმარტავს, რომ აიკრძალება ხელოვნური ჩასახვის ტექნოლოგიების გამოყენება მომავალი ბავშვებისთვის განსაკუთრებული ფიზიკური ან ფსიქიკური მახასიათებლის ჩამოყალიბების მიზნით, ასევე მხოლოდ სამედიცინო ბიოლოგიური კვლევის მიზნით. აკრძალვა გავრცელდება იმ შემთხვევებზეც, თუ ემბრიონი სხვა ემბრიონიდან ან ნაყოფიდან აღებული უჯრედისგან ან უჯრედის ნაწილისგან იქმნება. კანონპროექტით აკრძალული იქნება ხელოვნური ჩასახვის ტექნოლოგიის გამოყენება მომავალი ბავშვის გაშვილების მიზნითაც. აღმოჩნდა, რომ საკანონმდებლო რეგულაციის თვალსაზრისით სფერო პრაქტიკულად მიტოვებულია, განუმიჯნავია ფუნქციები, უფლებები და მოვალეობები იმ აპირთაცრისა, რომელიც მონაწილეობას ღებულობს ამ პროცესში. ეს არის როგორც მშობლები, ასევე დონორები, ასევე საექიმო პერსონალი, ასევე სხვადასხვა ადმინისტრაციული ორგანოები. უბრალოდ კანონპროექტების აზრი არის დავაგდეს ამ სფეროში, ეს ურთიერთობა.